ეპიდემია არის დე ვიტამინის დეფიციტისა საქართველოში. მე ხშირად ვაგზავნე ამის გამოკლებაზე და ძალიან ხშირად დაქვეითებული არის დე ვიტამინი. გასაოცარი ამბავი არის თითქოს და მზიანი ქვეყანა ვართ, მაგრამ მაინც როგორ ჩანს არ ყოფნის მზე და თანაც აქვე ვიტყვიცით გარუჯვა და დიდხანს ზეზე ყოფნას ცოტა გაუფრთხილდეთ, იმიტომ მაინც ეს ონკოგენური სიმსივნის ხელშემწყობი ფაქტორი არის და აქვე ვიტყვი განსაკუთრებით გოგონებში, აი გოგონებშიც კი და მოსდილებშიც, აი ასე ვთქვათ მკერდი უნდა დაცული იყოს, იმიტომ ასტოპათიები რაღაცები და ის. ამიტომაც საკვებშიც იმდენი დე ვიტამინი არ არის, ამიტომაც როგორ წესი დე ვიტამინის დამატება გვჭირდება და დე ვიტამინის გამოკვლევა ლამის როგორ გითხრათ, იცით, აი როგორ სისხლის ანალიზი, საერთო ანალიზი, ასევე დე ვიტამინის გამოკვლევაც აუცილებლად მიმაჩნია. აი რუტინულ კვლევებს რომ ეძახიან, აი ასეთი კვლევა გახდა. ეხლა რაც შეეხება ჰემოგლობინზე, აქაც შესანიშნავი და თქვა, რომ მარტო ჰემოგლობინი საკმარისი არის თუ არა, უნდა გითხრათ, რომ ზოგჯერ ჩვენ გვაქვს ფაროლი რკინის დეფიციტი, რომელიც იძლევა იგივე ცვლილებებს და ამიტომაც სასურველი არის დღესდღეობით რკინა საზღვავენ შტატში და ასევე ფერიტინი სარეზერვო მასალაზეა. ხო, სარეზერვო და თუ ის არის დაქვეითებული, მაშინ შესაბამისი მკურნალობა ესაჭიროება. ეხლა ანემიები სხვადასხვა ხასიათის არის, მაგრამ 90% ეს გახლავთ მაინც რკინა დეფიციტური ანემიები და ამას მოვლა უნდა. ეხლა დე ვიტამინის დეფიციტი რამდენად იწვევს სკოლიოზს, სადავო არის ერთი, მაგრამ ერთიც არის, რომ სკოლიოზი ხშირი არის და მიაქციეთ ყურადღება ბრტყელტეთიანობაც არ იყოს. ზოგჯერ ბრტყელტეთიანობა როცა არის, აი ისიც მეორესდროს უკვე სკოლიოზს უწყობს ხელს და შემდეგი კი სპორტი, ახლა შეიძლება ყველგან არ იყოს ამის შესაძლებლობა, მაგრამ ცხენი შესანიშნავია სხვათა შორის და ცურვა დასაკვირველია, ცურვა და ცხენი და ასე ვთქვათ გარკვეულად სკოლიოზს და მე და ეს ვიტყვიცით ყოველას გასაგონათ, რომ დასაკვირველია 15 წლამდე, 16 წლამდე, 18 წლამდე სილამაზე, იერე, ყველაფერი ძინდეთ და გენეტიკაზეა დამოკიდებული და შემდეგ კი უკვე გონიერებასა და ქცევას. მოგახსენებათ, იცით, ასე ვთქვათ, პატიოსანი კაცი, კეთილი კაცი, სიბერეშიც ასე ვთქვათ, თავისი პეცის მატარებელი არის და ასევე გონიერებაც გჭირდება და სიკეთის მაქსიმალური გაკეთება და ეს შეიძლება ამას, თუმცა ესეც არის ამასთან კონტაქტში ყველაფერი ადვილად დაღლილობა, იცით, ადამიანი საოცრად ბედნიერი ხდება მაშინ კი არა, როდესაც საჩუქას ღებულობს, არამედ როდესაც საჩუქას გასცემთ და ბავშვებსაც უნდა ვუთხრათ მაგე, რომ აი დაეხმარეთ უფრო დაეხმარე, რაღაცა გააკეთე, თვილი სიტყვა უთხარი და ეს თანდათანობით, იცით, აი ადვილად დაღლილობასაც და დეპრესიასაც ესეც ამის საწინააღმდეგო ნაბიჯი იქნება, მე მგონი.